ორი კვირის წინ შევკრი მოსახლეობას, კობიან კარის მოსახლეობას. Მე რო იქიდან წავედი, ძალიან ბევრმა თქვა მე ჩუმად რომ კარგი არ გვესაუბრება წყაროს ის, მაგრამ ჩვენ რო იქ მივართ, ჩვენ ვიცი რასაც გავაკეთებ რა. Ჩვენ რაც გინდათ ის გააკეთეთ. Მაგრამ ნუ აღარავი ნუ გამოვა მე ჩვენთან სათხოვნელად დღეში 15 და 20 კობიან კარიდან მოდის მარტო რო ისწრებს. გადარიცხვებზე, გვერდში დგომაზე, დახმარებებზე ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ აღჭირდება ის რომ ას არავის ვაყვედით რა. Ჩვენ გიდგევართ გვერდში, ეს იცი სოფელმა. თუ ერთი ადამიანი მაინც მოვა და იტყვის 200 არ დახმარებია და მისულ ხარ და უკან გამოუშვიხარ, მაშინ თქვი, აი აქ ის ბრძანდებით, 70%-ზე არის მიხმარებული ეს კაცი. ამიტომ თქვენ ვალდებულებიც ხართ როგორც ქართველები, რომ ქვეყნის კეთილდღეობისთვის, ქვეყნის აღმშენებლობის გზაზე ერთი პატარა გული დადოთ, რომელსაც საქართველოს განვითარება და წინსვლა ქვია.